კონტენტთან ერთად მიმოვიხილავთ ორკვირიანი ინტერნეტ მაუწყებლობის შედეგებს და გავიგებთ იმასაც, თუ რომელ თემებს ჰქონდათ განსაკუთრებით დიდი გამოხმაურება. ვანცეთ, მოგესალმებით. მოგძანდით სტუდიაში, ვანცეთ, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სახალ სტუდიაში. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სახალ სტუდიაში. მივესალმები მაყურებელს, მოგესალმებით და გისურვებთ წარმატებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, ორკვირიანი ინტერნეტ ეთერი ქონდა, ორკვირიანი დაშვენების დღე ქონდა ჰეშტეგს გამოცხადებული და ესე რომ დავბრუნდით ეთერში, სატელევიზიო ეთერში, მაგრამ ჩვენ მაუწყებლობა არ შეგვიწყვეტია Facebook-ის სოციალურ ქსელის მეშვეობით, ასე რომ უნდა გველაპარაკო როგორი ორი კვირა იყო ინტერნეტში. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ სატელევიზიო ეთერიდან მოწყვეტა ნიშნავს მაუწყებლობის შეწყვეტას, იმიტომ რომ ინტერნეტ პლატფორმა იძლევა ამის საშუალებას, რომ ჩვეულებრივ გააგრძელო და მიხვიდე აუდიტორიამდე დაგეგმილი სიუჟეტებით, 1000 მრავალი გამოკითხვით და ასე შემდეგ. პირველ რიგში მე აუცილებლად უნდა გავაგრძელო სახალხო დამცველის ახალი ინიციატივა და უნდა ვთქვა, რომ ჩვენც მოამზადეთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით მცირე ტიხარი და მინდა ვთქვა ძალიან საშინელი სტატისტიკა 2015-16 წლის, 17 ჯერჯერობით არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, უფრო საშინელს გახდის ამას. 100 ადამიანი დაიღუპა შესრულებული სამუშაოს დროს და 167 ადამიანი დაშავდა. არის არის საშინელი სტატისტიკა ჩვენს ქვეყანაში და ძირითადად ვანცენტ ასეთი მიმართულება, რომ ძირითადად სამშენებლო ობიექტებზე უფრო მეტი ადამიანი სამშენებლო მაღარო და სამწუხაროდ სახალხო დამცველის აპარატმა აღნიშნა, რომ არც ერთი საქმე, უბრალოდ უმეტესობა იმ საქმების, რომლებიც უკვე სასამართლოს გადაეცა, ბოლომდე მიყვანილი არ არის და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა ასუსტებს საუბარს იმის შესახებ, რომ შრომითი უფლებები ჩვენს ქვეყანაში არის დაცული. რა თქმა უნდა, მონიტორინგი არ ხორციელდება და 1000 სხვა საკითხი, რომელთანაც მე სიღრმეებში ვერ შევალ, მაგრამ სახელმწიფო ძალიან კარგად იცის, რა უნდა გააკეთოს ამ პრობლემების აღმოსავლად და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი ძალიან მოკლე ვადაში მოგვარდება და აღმოიფხვრება და აუცილებლად იქნება ქმედითი მონიტორინგი. ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან გააქტიურდა სახალხო მოძრაობები ამ საკითხებთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ. დიახ, და ჩვენს ერთი აგურის დადება, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მიმართ, ასე ვთქვათ, ჩვენს სამოქალაქო აქტივიზმის კუთხით აუმაღლოთ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ბრალის ცნობიერება და უთხრათ, რომ აი ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის ყველასთვის მნიშვნელოვანი საშუალება. და მე მინდა რეჟისორს თხოვო, რომ აჩვენოს ჩვენს მიერ მომზადებული პატარა ტიხარი, რომელიც დღეს მომზადებით. ნახოთ ტიხარი და შემდეგ ისევ დავბრუნდებით ვიდეო გოლით. ერთხელ ნახეთ ვიდეო, რომელიც მოუწოდებს ადამიანებს და დამსაქმებულებს, რომ დაიცვან შრომის უსაფრთხოება. აუცილებლად უნდა დაიცვათ შრომის უსაფრთხოება და ადამიანებს უნდა შეუქმნათ სამუშაო ადგილზე ადამიანური პირობები, უსაფრთხო. აუცილებლად უნდა ხონდეთ ეს ადამიანს გარანტი, უნდა იყოს სახელმწიფო იმის, რომ მისული ადამიანი სამუშაო ადგილზე სახლში დაბრუნდება. კი ბატონო, ასე ცერასო და მხიარულ თემაზე გადავიდეთ. რა არის ის თემა, რომელმაც ასევე ძალიან დიდი გამოხმაურება? ძალიან დიდი გამოხმაურება კი მოიპოვა. დაიწყო ასე, რომ ჩვენმა თანამოქალაქემ ლევან დევაძემ რეჟისორს თხოვა აჩვენოს ის სკრინი, ასე ვთქვათ, მე ჩემი სოციალურ მედიის ტერმინებით ვისაუბრებ, თუ შეიძლება, რომელიც ფლაიერები, ეგრეთ წოდებული ფლაიერები მონიშნა და თქვა, რომ ეს არის, მე ჩვენ ვხედავთ ხე კადრში კატასტროფა, რომელიც პირველ რიგში, რა ვიცი, ანაგვიანებს პირველ რიგს, რასაც იწვევს ესა დანაგვიანება ქალაქის და დაბნეული ლევანი ძალიან ახშფოთებით წერდა, რომ
კი იყიდება ასე, კი ეს მუშაობს თუ არ მუშაობს საერთო თუ თquila ანაგვიანებს ამ გარემოში განსაკუთრებულად ჭარბობს ფლაიერების დარიგება ეგრეთ ბუკლეტები და აქ იკეთება მრავალი პრობლემა მაგალითად ის რომ სველ მინაზე საქარე მინაზე ადებენ ამ ფლაიერს და როგორც მძოლები მძოლი არავან მაგრამ მძოლები ჩივიან აფუჭებს საქარე მინას თავარი პრობლემა მაინც რჩება როგორც მივხვდით დაბინძურება დაბინძურება პირველ რიგში ამ ფლაიერების პრობლემა დაბინძურება და მოდი მაყურებელს როთხოთ რა გავაკეთეთ ჩვენ ამ ვიდეო რგოლი გავაკეთეთ ასე ვთქვათ ლევანს გამოვეხომაგეთ ასე ვთქვათ ჰეშტეგი არის ჰეშტეგია აუცილებლად ითვალისწინებს სოციალურ ქსელში აქტიურ ადამიანებს და თუ მითმეტად ჩვენ მოგნიშნავენ და მოგვიწოდებენ, აუცილებლად გამოვეხმაურებით და თქვენს ეს შეიძლება გახდეს მაგალითი სხვა მაყურებლებისთვის. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ გაგვიკეთებია ეს და რა თქმა უნდა, დღეს აღვნიშნეთ ესე ვთქვათ. ჩვენი პატარა ვიდეო რგოლი, ასე ვთქვათ, შეეხებოდა ამ ფლაიერების ტოტალურ გამაფებას ქალაქში. ყველგან ფლაიერი რო უნდა ყოფილიყო. რეალობა რაც არის. Ну, რა თქმა უნდა, ცოტა რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამ ყველაფერში შემოვიტანეთ პათოსი და ირონიათ, როგორც მივხვდი? შარჟი. შარჟი შემოვიტანეთ და მოკეთ რაც არის, ეს არის თხოვთ რეჟისორს რა ჩვენო. ნახოთ ვიდეო, ნახოთ სიუჟეტი. შედეგი უკვე ყველაფერს ერთობლიობის. ფილმი კინოვანი ჯაშითაა დაგარული. მაგრამ მისი რეალიზაციის დეტალებს თუ დავაკვირდებით საინტერესო ვიდეო. ეს სამ ვიდეოს უყურებ, არ შეიძლება არ გაგიჩნდეს ნეგატიური და მოკლე. როგორი გამოხმაურება ქონდა ამ ვიდეოს ჩვენ სოციალურ სივრცეში? ამ ვიდეოს ქონდა მკაცრად დადებითი გამოხმაურება, აბსოლუტურად ყველა იყო იმ ერთ აზრზე, რომ ფლაიერები არ ვიცით საწავიღოთ, იყო მსგავსი შინაარსის შემცველი კომენტარები და ჩვენ წერდითო რით გაგახაროთ, არ ვიცით რა ვქნათ. სხვადასხვა შორის ამცენ ძალიან ბევრი კეთის ინდისიერი ფლაიერის დამრიგებელი მინახე, რომელიც ამ ყველაფერს სანაგვეყუთი ერთიანად ყრიდა. Ну ეს ეს სამუშაო მალე დაემთავრებინა. ხო, ეს უკვე არ ვიცი, ვერ გამოვლენ ამ ფაქტებს ნამდვილად. მოდი ჩვენ გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე, ასე ვთქვა და შემდეგ ვიდეო იყო 2-3 სექტემბერს გამართული ბათუმობა. ბათუმობა რა თქმა უნდა კარგი დღესასწაულია, საჭირო დღესასწაულია, გასაგებია ჩვენ ადამიანები აღვნიშნავთ დღესასწაულო და გვიხარია და ეს ასეც ალბათ უნდა იყოს. თუმცა ჩვენი ყურადღება რამაც მიიქცია ეს პირველ რიგში იყო ის რომ ცენტრალიზებული დღესასწაული, რომელიც მხოლოდ ერთ ქუჩას მოიცავდა და გარეუბნებში არც ერთ
გარეუბანში. არ შემიძლია არ აღნიშნო რომ კი, იმიტომ რომ შენ მუშაობდი ამ თემაზე. ჰეშტეგის გუნდი ბათუმობა საკვირდებოდა მოსამზადებელ პერიოდში, შემდეგ უშუალოდ პროცესის დროს, ამის შემდეგ ჩვენ არ შევეხვით ამ თემას და გავაგრძელეთ ამ ყველაფერზე დაკვირვება. ალბათ თემა იძლევა ამის საშუალებას და ამ ვიდეოს ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა კომენტარების სახით, მაგრამ ძალიან ბევრი ისან უარყოფით ციფრა დადებითი იყო, იმიტომ რომ ადამიანები აზრი ორად გაიყო. გაიყო, იმიტომ რომ ადამიანები ამტკიცებდნენ რომ რატომ უნდა იყოს გარეუბანში, საერთოდ რამე, იმიტომ რომ ტურისტები მაინც სტუმრობენ ცენტრალურ ქუჩებს და ასია ყველგან. როგორც ფაქავაჩვანი იყო, ჩემ მიერ ჩატარებულმა გამოკითხვა მაჩვენა რომ გარეუბნებში მყოფ ხალხს ძალიან უნდოდა ეგრძნოთ ეს უნდა იგრძნოს ადამიანმა, რა თქმა უნდა. მოდი ნახოთ ეს ვიდეო თავად და შემდეგ ანალიზის გავაკეთოთ. ნახოთ ვიდეო. ბათუმის მერია ბათუმობის აღსანიშნავად დაგეგმილი ღონისძიებების ჩამონათვალს ავრცელებს. გადაცემა ჰეშტეგი წარმოგიდგენთ პირველი დღის 2 სექტემბრის ღონისძიებების ნაწილს კონკრეტული ლოკაციების მიხედვით. დრამატული თეატრის უკან 12 საათზე საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალს ყვავილებით შეამკობენ. 12 საათსა და 30 წუთზე მსვლელობა მემედ აბაშიძის გამზირზე სასულე ორკესტრის თანხლებით გამართება. დღის პირველის ნახევრიდან საღამოს 5 საათამდე ადგილობრივი მუსიკალური ბენდების კონცერტი გეგმება ევროპის მოედანზე. 12 საათსა და 45 წუთზე გაიხსნება ბათუმობა 2017 ღონისძიების თახთან. 13 საათზე გამართება მსვლელობა მემედ აბაშიძის გამზირზე. ეხლა კი ვნახოთ როგორ აღნიშნავს დანარჩენი ბათუმი ბათუმობას. აღმაშენებლის გამზირზე იგეგმება შემდეგი ღონისძიებები. გადმოვინაცვლოთ ბაგრატიონის დასახლებით. ბონის დასახლების ღონისძიებებსაც გადავობლოთ თვალი. და ასევე ჩვენი ტერიტორიიდან, სადაც ახლა ჩვენ მიმყოფებით, ჩანს თამარ მეფის დასახლებაც. გილოცავთ ბათუმობას. გილოცავთ ბათუმობას. ბათუმობას. გილოცავთ, გილოცავთ ბათუმობას. აი ესე ორიგინალურად მიმოვაცა ჰეშტეგმა ბათუმობა ჩვენ ქალაქს და მე მაქვს ეს ქალაქს არა, მე უფრო ვიტყოდი ორგანიზატორებს. კი, მართალია. ესე ჩარჟიც და ირონიის გაჯერებული სიუჟეტი იყო, მაგრამ ნუ რას ვიდამთ, რეალობა ესეთი იყო, ერთად გავაცხადეთ ამ ყველაფერს. მე პირადად ესეთი შაბეჭდილება შემეკვნა, რომ ჩვენ მიერ მომზადებული სიუჟეტების წყალობით ორგანიზება და ესე ვთქვათ ჩატარებული ღონისძიების ხარისხი ჩვენი მოქალაქეებისთვის გახდა განსაკუთრებით აქტუალური და საინტერესო. ცდები თუ ეს ნამდვილად ასე? ეს ნამდვილად ასე იყო ინტერნეტ სივრცეში. ეს ყველაფერიც ხა ჩვენ ვაჩვენეთ, გამოვიკლიეთ შემდეგ რა აღირს ეს ყველაფერი. რა დაждდა, ასე ვთქვათ და ამ კონტექსტში და ამ თანხები ხარისხს ყველაზე მთავარია. და სხვათა შორის ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს პატარა ასევე სკრინები ჩვენი სიუჟეტიდან, ამოიღეს ადამიანებმა და თქოს რომ ეს მართლა ასეა. გაუკვირდა ადამიანებს რომ ხარისხი და განსაკუთრებით პოპულარული იყო ვეშაპის ვეშაპის ძალიან რომელიც სორსები 7000 ლარი დაჭდა. 7000 ლარი დაჭდა. ნუ ეს ღია ეს თანხები ასე თქო. აი ეს კაცი ხედავს მაყურებელი რა ვეშაპზეც არის საუბარი, რომელიც მეორე და სხვა აღბრათ არ ვარგობა. ამ ყველაფრის ფონზე და იმ ხარჯების ფონზე, რომელიც მხოლოდ ერთი ქუჩის მორთვისთვის დაიხარჯა, რა თქმა უნდა, ძალიან უადგელო იყო იმ ყველაფერზე საუბარი, რომ გარეუბნებისთვის უბრალოდ აღარ იყო საკმარისი ბიუჯეტი და სწორედ ეს იყო იმის მიზეზი, რომ გარეუბნებში არ მოხდა ბათუმობის აღნიშვნა. ეს პრობლემა მოდის იქედან, რომ ბათუმობა და თავად ასეთი მსგავსი ტიპის დღესასწაულები სხვადასხვა ქალაქშიც არ არის ორგანული. ეს სადღაც ცალკე იმართება დღესასწაული, ორგანიზატორებს სადღაც ცალკე მართავენ, ასე ვთქვათ,
პირობითად და სადაც სხვაგანა ადამიანები შინაგანად, რა თქმა უნდა. ეს არ ხდება, ეს არ არის საერთო ქალაქის დღესასწაული, აქ ადამიანები არ გძნობენ თავს იმ დღეს, დღესასწაულის მოქმედ პირება და კონკრეტულად ამას ქუჩაზე იმოს ხოლმე. ხო, ამას მოძდევს შემდეგ ეს ყველაფერი და მოდი ჩვენ ვაჩვენოთ რა ღირს ბათუმობა, მაგდა შენ კარგად ისე შემიშოთ. საკმაოდ რეზონანსული ესეთ სიუჟეტი, რა ღირს ბათუმობა, რომელიც მაგდა მარუაში მოგვიმზადა და ნახოთ, რა დაჭდა ბათუმობა და რა ღირს ბათუმობა ზოგადად. ბათუმობა 2017, რომელიც ორგანიზატორების თქმით მრავალფეროვანი და გამორჩეული იყო, დასრულდა. მოსახლეობის ნაწილის გაღიზიანებას პროგრამის შინაარსისა და ღონისძიებების პარალელურად ამ ყველაფრისთვის განკუთვნილი თანხაც იწვევს. შეგახსენეთ, ბათუმობა 2017-ისთვის დაახლოებით 384,000 ლარია დახარჯული. ქალაქ ბათუმის კულტურის ცენტრმა ბათუმობა 2017-ის პროგრამა რევას ახრახაძისგან კონკურსის წესის გარეშე 10,000 ლარად შეიძინა, ხოლო პროგრამის განხორციელების შესაძლებლობა ტენდერის გზით, როგორც ეს სახელმწიფო შესყიდვების საიდზეა მითითებული, შოპოს ფავორიტ ედვარდ ისმეთმა მოიპოვა. 7 ივლისს გამართულ ტენდერში ჯამში 5 კომპანია მონაწილეობდა. ესენია: შოპოს ღამიშოუ სტუდია, შოპოს კრეატივ ჯგუფი, ინდ მეწარმე ლაშა კვარაცხელია, შოპოს მარკა, შოპოს ფავორიტ ედვარდ ისმენთი. გამარჯვებულის გამოვლენა 3 რაუნდის გამართვა დასჭირდა. ეს ის ფაქტია, რომ მონაწილე 5 კომპანიიდან 4-ის პირველადი შეთავაზების თანხა 200,000 ლარის ფარგლებში მერყეობდა. ხოლო ჩუპის ფავორიტი ადვერტიზმენტის შეთავაზება იყო 200,000 ლარზე ნაკლები და ის 185,500 ლარს შეადგენდა. საბოლოო ჯამში მესამე რაუნდის შემდეგ მითითებულმა კომპანიამ ინდ მეწარმე ლაშა კვარაცხელიას მხოლოდ 1 ლარის სხვაობით გადაუსწრო და გამარჯვებულის ვინაობაც გაითქვა. საიტზე შეგვიძლია ვნახოთ გამარჯვებული კომპანიის მიერ აქამდე განხორციელებული ღონისძიებების ჩამონათვალი. რამდენიმე მათგანი გასართობი და კულტურული სახისაა, დანარჩენი კი პარტია ქართული ოცნების კანდიდატების გაცნობას უკავშირდება. წარმოგიდგენთ გამარჯვებული კომპანიის მიერ სატენდერო დოკუმენტაციაში მითითებულ ფასების ცხრილს საერთო ღირებულებით. სარკის ინსტალაცია 8000 ლარი. ჯიხურების გაფორმება 6000 ლარი. ფეშაპის შადრევანი 7000 ლარი. გილიანდები მემე დაბაშიძის გამზირზე 92000 ლარი. ბათუმის ისტორიის გაცოცხლება ფოტოპროექტი 1998 ლარი. გრაფიტის ინსტალაცია 10000 ლარი. თაღი 4000 ლარი. სათამაშო მოედანი 3000 ლარი. ქვიშის მოედანი 2000 ლარი. ფოტოსტენდი 2000 ლარი. ბუშტების ინსტალაცია 4000 ლარი. მოცულობითი ასოების ინსტალაცია ბათუმი 5000 ლარი. ღონისძიების რუკი სტენდები 1000 ლარი. სცენის დეკორაცია 3000 ლარი. სასცენო განათება 17000 ლარი. კოსტუმირებული წარმოდგენა 10000 ლარი. სიუჟეტის ბოლოს ჰეშტეგის გუნდი დაპირდა მაყურებელს გაგრძელება იქნება და ჩვენ აუცილებლად ნახავთ ჩაიბარებს თუ არა მერია ამ ღონისძიებას და იტყვის თუ არა რომ შესრულდა ყველა ის პირობა რომელიც იყო გათვალისწინებული ტენდერის მიხედვით. ამ ყველაფერს დავაკვირდებით აუცილებლად. რა თქმა უნდა. მე მინდა ვთქვა ის რომ ამ ინტერნეტ მოღვაწეობის პერიოდში შენი ვიდეო რეცენზიებიც გადავიღეთ, მაგრამ ამას შევინახავ და ლიტ რუბრიკაში გავაჟღერებ. აუცილებლად პარასკევს. ეხა მე მინდა ასიამოვნო და უკვე ცნობილი, მაგრამ მე გავაჟღერებ. ეხა და ვიტყვირო სალომე ასათიანი და გოგი გვახარია ჩვენს არხზე. გადმობარგდა ასე ვთქვათ და უკვე ხვალ ექნება შესაძლებლობა იყოს გოგი გვახარია ახალი გადაცემა სახელად ანარეგლები და ჩვენ ამას აუცილებლად და რა თქმა უნდა გამოვეხმაურეთ ინტერნეტში. მგონი ჩვენ ვიყავით პირველები რომელმაც ეს ინფორმაცია გავაჟღერეთ. ვიყავით პირველები ნამდვილად და სალომე თავის ბოლო გადაცემაში იმ ფორმატით სადაც იყო თქვა რომ სადმე როდესმე ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით და შევხვდებით საზოგადო საჯარო ტელევიზიის. ჩვენ გემშვიდობები ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ნახოთ ახლა ვიდეო. ნახოთ ვიდეო. მე აბსოლუტურად დამწონებული ვარ რომ შემომქმედი არის ყველა ადამიანში და პრობლემა ადამიანს ექნება მაშინ, როცა არ აქვს შემოქმედებითი რეალიზაციის საშუალება, სულ ერთია რა პროფესიის არ უნდა იყოს ეს.
იმ ფილმებს ვაჩვენებდით, რომლებიც ამ იმპულსს აღძრავს ადამიანში. ეს იმპულსი არ არის აუცილებელი, რომ იყოს პოზიტიური. ეს შეიძლება იყოს ნეგატიური, ანუ შეიძლება ნეგატიური რეაქცია დაბადოს ადამიანში, მაგრამ ადამიანს მოუნდეს რაღაც გააკეთოს. ჩვენს აუდიტორიას, მაყურებელს მთელი გულით გიხდით მადლობა ყურადღებისთვის და მხარდაჭერისთვის მთელი ამ დროის განმავლობაში. ახლა გემშვიდობებით, მაგრამ ერთმანეთს სადმე ოდესმე კიდევ აუცილებლად შევხვდებით.